რა გინდა ბიჭო მითხარი? მერე მე რა გავაკეთო, მერე გამაგებიე ბიჭო, რატო მოგივიდა ჯარიმა, რატო გეუბნები იარე ნელა თქო ბიჭო, ხო გამართავე კაცი ამ ჯარიმების გადახდით რა. ხო დადექი ახლა და გადაიყიდე შენ თვითონ შენი ჯარიმა რა. არ მაინტერესებს მე, რა. არ დამღალა ბიჭო. შენ მეშვი რა, დამანებე თავი რა. აუ ბიჭო მოგითხრის ნერვებს ბიჭო. რა ბიჭო, ჯიჯიგია. რა მჭირს, ვის ეჩხუბები ამდენ აუთენია? გაჯერდი ბიჭო, ვის ვეჩხუბები და ჩემ ვის ვეჩხუბები, ვის ვეჩხუბები ბიჭო. და არ ბენიებს ამ მანქანას გადასაქცევი გარშოკივით. აქედან იქით ბიჭო, ხო ჯარიმებს ვიხდი და გამათეთრა კაცი, აღარ შემიძლია ყოველ დღე გაიგონია ბიჭო. ისე მაგრად გევასება თქვენ ორივე მამაშვილს მანქანები. შენ რაც იყიდე ახალი მანქანა ჩემო ძამია, გვერდით აღარ იხედები მის მერე და გაბლატავებული ხარ, დადიხარ ასე იმას არ ვითარ, რა ვიცი. კი რა ის მე მოვისმინე ეგ გვერდზე რო ვიხედებოდი, მიდო ვიყიდე ის ახალი მანქანა, ის ძველის კარგად დადიოდა. ო შევაჯე იოპელს. მადე ხელი კი არის ხო იოპელი? მომისმინე ბიჭო, მაგის ასაკში შენ მასი არ იყავი? რა იყო იმ რო გადააყოლი ეხლა ეს ისა? რა ფერ ვიყავი ბიჭო მაგის ასაკში? მე მაგის ასაკში რო ვიყავი, მე მყავდა 0.6 ადინაცადის მოტორზე და 0.3 რედუქტორზე და ეს დადის 200 ბიჭო. მე ისა ბიჭო გეიზრდება მამულში და ჩავარდება ჭკუაში. რა გადააყოლე ბიჭო ჩარის. გასვა დიაგნოზი არის ექიმი. გასვა ბიჭო ოთხჯერ ჩავარდა კანავაში და სამჯერ ჩავარდა მდინარეში და მერვე ჩავარდნა იქნება ჭკუაში ჩავარდნა. მამულში შენ რო გინდოდა კაი ვერ გააკეთე? გაჯერი მე ნუ მეგლიცინები ჩემი გაჭირვება მყოფლის კაცო გიხსნი აგე რაღაცას და გულის ტკივილს გეუნები შენ ბიჭო გამდევირია ბიჭო ყოველ დღე ბიჭო უნდა ერთი წვილის საბურავი ბიჭო მაგრიში ერთი სამსახურში მისვლა მოსვლა და მაგრიში უნდა ახალ დრიფტაობ თუ რა შობა? არა ჭია გოგონობა აქ ყოველ დღე ანთებს დრიფტაობს აბა რა შობა ბიჭო რა ფერ დაყავს ბიჭო ე მანქანა მე ვიდა გუშინ წინ აშ ამაყად დამიდგას ვითომ კაი საქმე გავაკეთებო მეუნე რას მეუნება ის მამაო ის რო შევედი ასე ზანოსით ისე შევედიო პავაროტშიო ჩემი მანქანის უკან რომ მერდე ვინახე. შენი ბრალია მერე ძამია შენი ბრალი იბოშ უაბრალებ იზეა. რას ყიდულობ ამ 6 და 2-იან და 7 და 0-იან და რაღაცა სასწაულ მოტორებს კაცო უყიდე პატარა ისა რა ქვია პატარა მოტორიანი და ივლის ჩვეულებრივ ბიჭო ეს მანქანა ძმაო რაც აყავს ახლა 1 და 4-იანი მოტორით უყიდე მედენეც ეს მახავიკზე მეხი თუ გატყუებთ რამეს 1 და 4-იანი მოტორით უყიდე მერე ამან მიამატა რაღაცები იქ ისო რა ქვია შემშვებ გამშვებიო ეს ისო აზოტი და ეგენი ემასება აზოტის ბალონიო და დაამატა მიამატა მოამატა გაბერა გაწელა და ეიყვანა 5 და 0-იანი არის ბიჭო მანქანა გადევირია კაცო. ხო, რა ვიცი ახლა, მაგრამ იცი რა არის? მომისმინე ჯიჯიგია. ბიჭო, ამხელა კაცი ხარ და ჭკვიანი კაცი ხარ შენ და იბოშიც არაა ცუდი ბოში. ხო და ადექი მამა და დეელაპარაკე როგორც მამა ისე. კაცი ხარ რო დაარტყამ ხელს რა ბოში მოგისმენს. უნდა დეელაპარაკო ბოშს და ოუხსნა კაცო. რა იყო ეს ბიჭო, ამხელა კაცი ხარ, ელაპარაკე გეიგებს იბოშში. ო, აი მელაპარაკე. წევედი ახლა, წევედი მე. აი მაგრამ შენ სამი ხარ? სამი ვდივარ ბიჭო და ბოშს თავანი აქვს დღეს და 12 საათამდე თუ არ მოვასწარი არ გამოვა რა. წევედი და მიხედეო ოჯახს და მიაქციე ყურადღება დეელაპარაკე მამულს რაღაცა კაცო. არ შეიძლება მას. ოჯახს ამას აქ დალაგებული. მოდი ბიჭო აქ გამოგყობი შეგაჭირვებ. ხედავ შენ ამას, როგორ იგუექი, როგორ ახალ მანქანას ყიდულობს, ხო? ო, არ იკად რო გენაცვალე შენ ის ავარიები და მერე გაკეთებული ხარ, ცენტრიდან უნდა გამეიყვანო და მე მთხოვე 20 ლარი ყოველ სახამოს რა. რას გადი გამოდიხარ, გაჩერდი ერთ ადგილზე, შე ოჯახაშენებული. ო, ახალ მანქანა ნერვიულობს სიხარულისგან, კი. ო, ეი, მე მომადგება მე.. მაგ არარსებული ვარიანტია ახლა, მაგას ვერ მევიჯერებ. რას მელაპარაკებ კაცო, რას რო ეს სასწაული ყველაფერი გამიგონება. მაგ არა თქო გეუბნები ვერ მევიჯერებ. გენაცია სტომატოლოგი და გენადი ექიმი. დედა ბიჭო გავგიჟდი, რას არ გეიგონებ კაცი, გადარე ვინც ეს მონეიდოსკოპი მეიგონა, ის არ ყოფილა ადამიანი. ადამიანი ყოფილა. რა იყო ბიჭო, სახეზე გეტყობა რაც იყო, მაგრამ მითხარი, ბარემ გამიყეთია გული კიდე კაი, რომ რა ქენ? რავი, ვერ გადავარჩინე კაცო. შენ ბოლო დავიჯდეთ აგერ ადამიანურად რა მელაპარაკო ერთხელ არ შეიძლება ბიჭო. ერთხელ შენ მომისმინე, მითხარი, ახლა გულზე ხელი და ვიტყვი, მითხარი ადამიანურად რა. ეს ბრინჯი, ლობიოს და ამების რა ქვია, თევზის ბიზნესი ხო არა გაქვს შენ? რა იყო შეოჯახაშერებულო ერთი კაცი გადაარჩინე, რა შეიძლება. იქნება გესიამოვნოს და გაგიხარდეს, გადარჩეს ერთი ადამიანი არ შეიძლება. გადამრევ შენ მე გეუბნები მე დეიმახსოვრე ჩემი სიტყვა და არ დეივიწყო. სანამ მათ თეთრ ხალატზე არ დაგიმატებენ შავ ზოლებს, მანამდე არ გაჩერდები და მიყურე მერე იქიდან. ცადე რა კაცო. მიყურე მერე იქიდან, ხო? რა იყო რა? ჯერ კაი მაგას არ ეშველებოდა არაფერი ისედაც მესმის და ნაკლები პროცენტი იყო, მაგრამ გუშინ იყო მოვარდნილი ის კაცი. რა ქვია? ბარიატრია რო გაუკეთია იმ კაცს. რა ქვია ძალიან უკმაყოფილოა. მაგას მაინც რა უნდოდა კაცო, მშვენიერი ოპერაცია იყო. ნახე ოპერაციის მერე და გამختარია ლერწამი ვითარდა რა, მაგას მაინც რაღა უნდოდა. შეხედე თქვენი ბრალიაო რო დეიჯიდეთო, რო უნდა გეიკეთო, ისაო და ახლაო ჩემი ძმაკაცები უჩემო დადიან საკეიფოთო და მე აღარ მეპატიჟებენ რომ სასწრაფოდ მომამატებიეთო, რა ქვია ერთი 10-15 კილო. რა ვქნა კაცო, მე განათლებით ვარ ვეტერინარი და მამკურნალებიებ ხალხს და კიდე კარგად ვჩნობ. რა გავაკეთო, რა ვქნა, რა გავაკეთო? მე რა გავაკეთო, მითხარი, რა ვქნა? შენ იყავი აქ არა გუშინ და ლანცეტი ვერ ვიპოვე ჩემი. ხო და შენ ხო არ იცი სად არის? ლანცეტი ეგერა მაქვს მანქანაშია მოგიტან მაგითა. მანქანაში რა უნდოდა ბიჭო ლანცეტს მანქანაში? რა უნდოდა და ბოლტი მქონდა გადასაჭერი და ვერ ვნახე 17-იანი კლუჩი და მაგის თავი ყავი ძმიდის იმაზე მოუჭირე იმით. შეხედე გადამრევს ბიჭო, გადამრევს ეს კაცი ბიჭო, რა ტმიდა? ისე შენი გაოტიანი ლანცეტი ახლა ამავიდას ახლა მანქანიდან იმაზე გეიწმიდავს ასე ხელზე. მაგითი არანაირად გავჭრა პაციენტი მითხარი. მიდი შენ მიხედე იმ რაც გითხარი ის აქვე სისხლი რო ქონდა იმას გადასასხმელი გადაუსხი? მაგი მაინც გადავასხი ახლა მაგაზე მაინც დამანებე თავი კაცო. ხო და თვითონ მოიტანე სისხლის ბანკიდან თუ სად იყო სისხლი რა? არა, აგერ გელა რო არის თვალის ექიმი, იმან გეიღო დონორი და გურამი რო არის დაცვა. გადამრევს და დამარხობს ამ სამართლობო თავზე. გელას და გურამის ბიჭო სხვადასხვა ჯგუფის სისხლია და რანაირად გადაუსხი ერთ კაცს. კაი, ახლა რაც მაგას ღვინო და არაყი აქვს ერთმანეთში ნარევი, სხვადასხვა ჯგუფის სისხლმა რა უნდა უქმნეს ერთიან. გადამრევ შენ მე რა გადამრევ ბიჭო, გადამრევ. ეს იგი დამანებე თავი მიდი მიხედე საქმეს ბიჭო რა და იმ გელა ექიმის თუ იმის აყოლა არ კარგია შენ იმ თვალის ექიმის რა. არანაირი თვალის ექიმია მაგას მოუხმა თავი, მაგან ცოლი მეიყვანა იმ დღეს 10 ლარი გავაჩუქე. გადი დამანებე თავი გადი. მიდი მიხედე საქმეს რა თვალში ვერ იხედება რა რა ის თვალის ექიმია მაგ შემეშვით რა დამენგრევა ეს სამსახური. მოდი კაცო. მობრძანდით თქვენ მობრძანდით. გამაგიჟეს რა, ისევ მთავარი ექიმი შენ ხარ, ბუღალტერი შენ ხარ, ყველაფერი შენ ხარ. უნდა ჩამევიარო ახლა ექიმი. კიდე გამარჯობა ექიმო თქვენი. გამარჯობა, ყველა ექიმთან ვიყავი მე პატივცემულო ექიმო. ყველა ექიმთან გავიარე კონსულტაციები და თავისუფალი ვარ ეხლა? კი ბატონო, კი ყველასთან თუ გაიარე, თავისუფალი ხარ, გერაცვალე შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ჯანმრთელად და ბედნიერად იყავით. დიდი მადლობელი. კი ბატონო. ექიმო, რა მაინტერესებს, იცი? დალევა შემიძლია ცოტა, დალევა. მოდი მაშინ ახლა პირდაპირ გაგცემთ მაგ კითხვაზე, მე პასუხს. რაც გინდა ისქენი სარი გითხრიათ და თქვენი კარგი ერთი მე რა. შენ ექიმო ცოტა არ გაქვს პატარა, ჰა? პატარა კი არა, კაი გვარიანად არ გაქვს შიგ. რაც მერჩი რომ მერჩი. მომისმინე რას გერჩი და ახლა აქედან რო გახვალ ძმაკაცები დაგვხვდებიან გარეთ. კი ბატონო. გეტყვიან, წამოდი აღვნიშნოთ შენი ჯანმრთელობის დავლიოთ თითო ჭიქაო. შენ ეტყვი ექიმმა მითხრა არ დალიოთო. მერე ისინი გეტყვიან ერთი ექიმის კარგი და რაზე უნდა დამასხლოთ თქვენ გინება. თქვენი კარგი გადი ყოფილხარ ნორმალური მე მგონი. კიდე შენ და იმგეს აი კაცო დამანებე თავი. შენ დაგანებე მაგეს გედეცი სათითამოდ. დავიჯე. ახალი არაფერი წერია, კაი, ახალი არაფერი. ალო. ხო. კაი, კაცო. რა მოკლა გაჭირვებული, ისე არ მეწყია. როის ასაფლავებ? ხვალ? დღეს მოკვდა და ხვალ რაფერ ასაფლავებ? კიდე კაი, ცოცხალი რო არ დამარხა, მაგარ. კაი, ხო, კაი. აგერა უბანში ვარ, სად ვიქნებ? გამომიარე საღამოს, კაი და წამოვალ, რას ვიზამ. აჰა, კიდე გასვენებაში ვარ დავარიგე. თუ გამთავდი კაცი, რა გინდა დამანები. აქანე მაინც აწერეთ, რაც ხარ, კაი, თქვენ ოჯახაშენებულებო. ეს ვინ არის? ზარი რო გამოუშვა? შეხედე ბიჭო. ალო. ეს ზარი რო გამოუშვი ახლა ვითომ ეს რას ნიშნავდა? ანუ სალაპარაკო არ მაქვს და შესაბამისად უნდა ვიგულისხმო ის, რომ ვალსაც ვერ მომცემ, ვერ დავიბრუნებ უკან, ხო? შენ ვაფშე სადა ხარ მაგის სად ეიკარქე ბიჭო შენ? სრულ ჭკუაზე? სად იყავი? არა, ევროპაში რო იყავი, კაი გიქნია, მაგრამ დე, ეტყობ ევროპას. წამეიწი ეკონომიკამ ემან ყველაფერმა წინ, ახ აზია დაკარი ერთი კიდე და გეიმართება მსოფლიო წელში. შენ ბიჭო, რა სინედრი მოგიკვტა? შენ ხელში, შენ სიზის პატრონი, შენ რა მას. გადი ბიჭო, რა ის ფული მოგცემ, რომ ვიყავი ევროპაშიო და შენ მე მოგცემ ფული კი. ერთად მომცემ, ერთად წამოაწიხლებ რო გატაკებ სპინაში რო წაგე. რა გადი ბიჭო მომშერდი იყი და რა იყო? ჯი გია. ზადო ხარ, ვიძინე რომ მოშლი. კაი ბიჭი, დამანებე თავი ბიჭო, დამანებე თავი ბიჭო, მომითხარეს ნერვები ბიჭო, არ გათენებულა ჯერ წესიერად. ახლა შალი გია სინედრი გახდა ჩემი სანერვიულო ბიჭო. მოკვდა. თუ ის საწყალი ხარ, მოკვდა? საწყალი ვის? საწყალი ეს, ბიჭო, თუ არა, იმამდე ისვენა რა იგაჭირებულო 80 წლის ქალი ბიჭო, კიდევ ამას დარჩი რა ბელტი დოუღიე პირი თავი ერთი არა და გეჯერებია სინედრი 80 წლის ქალი ბიჭო. მანათლეს მეთქი. გლახა რო იმადები გაგდი აქ. დამანე ვიცი თავის ეს ნერვები მოში რაც ხა შენ მითხარ შენ რა შობი რა ვახ. მე რა ვიცი რა უნდა ვქნა რასაც ვშობოდი იმას ვშობი ისე. შეხედე შენც კიდევ ბიჭო 100 ჯერ გითხარი 1000 ჯერ არ დავიღლები გეუბნები რამდენი გინდა იყიალო ვიცი აქეთ იქეთ მარტო გამაგები. მე იყვანე ბიჭო ერთი კაი გავთავდი ამ გასვენებების სიარული და ქორწილის სამოვალ ერთ დღეს ჩვენ გაიბურჯებ შენ ოჯახს შექმნი თბილი კერა იქნე გაღუღუნებული იქნა მე რა ჯობია კი, დავადექ იმას საქმეს სხვათა შორის გადავწყვიტე და რაც ხებს იმას ვშობი რა. უეჯახ მეღლიცინები თუ სერიოზულად მე? მართლა გეუბნები რა რას გეღლიცინები. შენ გეღეცვალე დიდება შენ და საით არის ეს დიდება შენ და მე ეს რა გევიგონები შენ თუ მართლაც მომიზია მაგას და შენ რა გეეხარდება მამა შენს მე გამეხარდა და ჭკუაზე არა ვარ და ის რა ჭკუაზე დადგება ბიჭო. ხო, ბიჭო, კაი გოგოა, სხვათა შორის ყველაფრით კაი გოგოა ბიჭო, მაგრამ ერთი ნაკლია. რა ნაკლია? რა ნაკლი აქვს და ბიჭო, სადაც არ დავპატიჟე, ყველგან დაქალთან ერთად მევიდა. სასეირნოდ წევიყვანე, დაქალთან ერთად წამევიდა. კინოში წევიყვანე, დაქალთან ერთად მევიდა. რესტორანში დავპატიჟე, ეგანეც დაქალთან ერთად მევიდა, აღარ შემიძლია. ყველგან დაქალთან ერთად დადის, ესე იგი, ხო? მოისმინე ვიზია. მაგარს გეტყვი ახლა მე. ადექი და დაპატიჟე ლოგინში სექსზე. შენ გეცვალე. მალადეს, ბიჭ. ეგ მე რაფერ ვერ მოვიფიქრე, რამდენი ხარ, ბიჭ. აი, წავალ, ახლა მივხედავ საქმეს. აა რას ნიშნავს უფროსი კაცი? შენ გენაცვალე შენ გენაცვალე, ვიზია. წევედი დოურე. ნიკა, სადა ხარ? მოდი აგერ გოგო. ბიზი, არ ინანებ გეუნები თუ მევიდნენ ორივე. შენ დავიგე. რას ვაკეთებ აბა მე ბიჭო, თუ მომავალ საუბარს რა არ დავარიგე ჯგუა. ეს ვინ მირეკავს ახლა კიდე? ალო. ხო, რა მოგლა საძღავ? წამოვალ აბა რას ვიზამ ბიჭო, წამოვალ ბიჭო. სახლში ვარ რა ვარ. კიდე გასვენე ვანში ვარ დაპატიჟებული. რა იყო ბიჭო, ლობიოსუნი ამდის აღარ შემიძლია, ყვენი. ტელეფონშია კიდე ჩავარდნილი რა. რა გინდა მამა მოლო-მოლო გამაგებია ბა. შენ ოჯახაშენებულო გამაგებიე მამა რა გინდა ყოველ კვირაში რატო ვარ სკოლაში დამარებული გამაგებია. ერთი კვირა რო ჩამაგდები ვარ შეიძლება? შენ ახლა მოსწავლე თუ მე? ა? ყოველ დღე რო დავდივარ რა. მომისმინე ახლა მითხარი ბარემ რა დააშავე გამაგებიე? რა დააშავე გამაგებიე მითხარი ახლავე რომ ცოტა ვიყო შემზადებული და გული არ გამიყეთქოს დირექტორმა იქ რო შევედი. რა ვიცი, მე არაფერი არ დამიშავებია და რატო დაგიბარეს არ ვიცი. შეხედე ახლა მე, შეხედე ახლა მე რას ასალებს ენას. მასე მეუბნებოდი იმაშიც რა ქვია, წინა კვირაშიც. არაფერი დამიშავებია და გამატანა წყალზე დირექტორ მოსული რომ ვიყავი აქ. რა გაჩხუბებდათ ბიჭო, ერთი გამაგებია რა გაჩხუბებდათ კლასები. რა ვიცი, აბა, შენ არ მითხარი, ძმაკაცი გაჭირვებაში არ მიატოვო? ხო და ჩხუბობდა და მეც დავიწყე. შეხედე ბიჭო, მერე ბიჭო რაღა ბუნტის თავს და ჩხუბის თავს უძმაკაცდები და უმეგობრდები ერთი გამაგებია. ცოტა პატიოსანი ბავშვები, იმათ არ რო იმეგობრო. ან კიდე ჩხუბი და რა სავალდებულოა ბიჭო, დავალება გადააწერიე, მოყოლის დროს უკან ნახე. არ შეიძლება ამითი რო დაეხმარო, მაინდამაინც რო უნდა უბათქუნო დაიჩხუბოთ. მოყოლის დროს რო უკან ნახე, მაგიტო დავიწყე წინაზე ჩხუბი. კიდე ბიჭი რა სიგრძე რა. მამა დიდგორის ბრძოლას რო უნდა მოყვეს ბავშვმა და მენდელეევის პერიოდულ სისტემას უკან ნახებ, ატყდება ჩხუბი, აბა რა იქნებ? ეს არის კიდე რითად დაირეკა ბიჭო, ხო დავაღამე აქ რომელზე გამოდის მამა გაკვეთილი? გაკვეთილი მამა 15 წუთში მთავრდება, მაგრამ მე ახლავე შემიძლია ზარის დარტყმა. შეხედე შეხედე ბიჭო, აგერ ვდგავარ ახლა შენ წინ და მაგაც მე რა და შენ მე რო არ ვიქნები რას? მას უყურე შენ. ეს რა SMS-ი თქვენ ჩამოგიჯრათ 250 ლარი ონლაინ თამაშს PUBG-დან. ხო მამა, მე ვიყიდე ახალი ტანსაცმელი ჩემ პერსონაჟში. რა იყიდე ბიჭო, რა იყო 250 ლარი ხო? კოჩახ მამა, კოჩახ შენ 250 ლარი პერსონაჟისთვის დახარჯე, ტანსაცმელი უყიდე და შენ იარე იმითი, რა ქვია, გამოვთმუნილი ბოტასით. ხურდას რო ცნობ არიოლია თუ რეშკა პეხის დადებით. იარე მასე, ხო? კაკაძე თუა მოსული მშობელთან ერთად. შემევიდეს უთხარი. აუ, ეხლა ვიყო გვარი, არ მინდა მეტი არაფერი. გამოდი ახლა. გამოდი აქეთ. წამოდი. ვაი, ახლა არ გამიმოვდეს გულს დირექტორი და შეიძლება პატივცემული. ერთი წამით არ შემოხვიდეთ ბოდიში, ერთი წამით. მობრძანე, შემობრძანე. ეს ახლა რატო დავიხურე კაცო? მაინც სიფრთხილეს არ სტკივა თავი ხო იცი და მაინც რა ვიცი ეს. შეხედავ ამბობ შეხლა მიფრებით ალბათ. სიფრთხილეს არა მას, მაგრამ თქვენ მოგირჩათ თავი? ხო ხედავ? ხო ხედავთ როგორი ბომჟი არის? ხო ხედავ, ხედავ? აი ამაშია საქმე რა. აი ესე შემოვა გაკვეთილზე და ასე ესვრის იუმორისტულ ფრაზებს ამ იმას, რა ქვია, მასწავლებლებს. მერე პატივცემულო ახლა იუმორისტულ ფრაზებს თუ ისვრის, ეგ კარგია, ესე იგი ბავშვს იუმორის გრძნობა აქვს რა. რას ამბობ ბატონო ჩემო რა, რა მაგას ამართლებთ ახლა? წაიყვანეთ მაშინ იუმორისტულ გადაცემაში კაცო. ბიოლოგიის გაკვეთილზე შეიძლება? ბიოლოგიის გაკვეთილზე შეიძლება რომ ასე მინიატიურები აკეთოს ბავშვმა? გეთანხმებით ახლა კი გვინდოდა იუმორისტულ გადაცემაში სადმე მიგვეყვანა, მაგრამ ხო იცი ახლა პატივცემულო ეგ როგორი თემა არის და იგი რომ ახლა თუ არ ყავს ვინმე ახლა იმ იუმორის სფეროში. ისე სად მიიყვან და ვისთან მიიყვან ბავშვთან და რა იუმორისტული ფანჯური თუ არა მოგარტყა ვინმეს, არ გამოდის ასე მარტივი არ არის. არაფერში არ გამოირჩევა ბატონო. არც სწავლაში გამოირჩევა, არც ყოფა-ქცევაში გამოირჩევა და ჩემი თუ არ გჯერა, ანატომიის მასწავლებელს კითხეთ. ანატომიას არ ვასწავლობ, ესე გამარჯვება ანატომიას არ ვასწავლობ. 20 წლის გოგოს აგებულებას რო 80 წლის ბონდო ჩიხლაძე გასწავლის, გული რა ფერდოუდი გეიდი. არა, ისე ახლა ბატონო დირექტორო. ლოგიკას არ არის მოკლებული, ე ლოგიკის გაკვეთილებს არ აცდენს ეთყობა ბავშვი და არ ვიცი ბატონო, გითხარით რომ სწავლაში არ ვარგან, არაფერს არ სწავლობს საერთოდ. ყოფა-ქცევაში უყურებთ როგორიც არის, არაფერს არ აკეთებს და არის ასეთი იუმორს ისმის მატო და ეგ იცის მატო და მოგვიშალა მთელ სკოლას ნერვები და აგერ არის ბატონო, ა რა თმინდათ ა, აგერ არის. ნახეთ, ნიშნების ფურცელი გაეცანით. აგერ არის, გაეცანით, რა ნიშნები ყავს და როგორ ყავს და როგორ იქცევა, მიხვდებით თქვენ თვითონ. ქართული 2. კი ბატონო. მათემატიკა 2, გეომეტრია 2, ფიზიკა 2, გეოგრაფია 2, მუსიკა 10. ბატონო. ყველაფერი 2, მუსიკა 10. მამა, მომისმინე ახლა? ყველაფერში თუ ორიანები ყავს, რა გამღერებს? შეოჯახაშენებული ერთი გამაგებია რა. რა გამღერებს? ეს გაუმართლო. წამოდი შენ სახლში, გამოდი სახლში, შენ მოგხედავ მე შენ. შენ თუ ნოტებზე არ გამღერე დღეს მართლა და გეოგრაფია და ფიზიკა, მაგასაც ნახავ შენ. ეს დიოგენე ამბობდა დათესე თხილი, ამოვა თხილი, რაცა მამა ის არის შვილი. აი ამას შენს. სად წევი კი მაგრამ ეს სასწრაფო ამდენ ხარ, ვაი დედა, ვაი დედა. მოგესალმებით. გამარჯობა ექიმ. სასწრაფო თქვენ გამოიძახეთ ხო? მომბრძანდით, დიახ, დიახ, მე გამოვიძახე დამბრძანით ექიმ. მაგრამ სასწრაფო გამოვიძახე გუშინ. დიახ. ხო და ასე სწრაფად რატო დადიხართ? არცად გადავარდეთ თავს არაფერი უტეხოთ. რა გეჩქარებოდა ჯერ? ჩემი მოვალეობა მე პაციენტი გადავარჩინო. სწრაფად მისვლა არ არის ჩემი ვალდებულება. ესე გერაცოლე მომისმინე, არც ჩემი მოვალეობა არ არის ცოლის ღალატი, მაგრამ ხანდახან რომ ვაკვირდები რომ ვიღაცა ქალბატონს აგერ უჭირს, კი ვეხმარები. რა გავაკეთო აბა? კარგით, რა გაწუხებთ მითხარით? აი მე კუტები გონია ექიმ. კვდებით? პირადული არ არის, მითხარით რატომ კვდებით? რატო და? ხო. მეზობელს ტყუპები ყავს ბავშვები, მიქაელი და გაბრიელი ქვია და კი უთხარი ორივე ჩემთან არ დევინა ხო გადმოსული თქვა, მაგრამ გუშინ რაღაცაზე გამოუგზავნია და რომ მომადგა ორივე ერთად შეხედე რა დღეში ვარ, კი მაქვს წერილი ქონდა. სასწაულს. მოდი სანამ გამოვიკლებთ რა გაწუხებთ. წნევა გავიზომოთ ერთი ჩვენ. კი ბატონო. წნევა და პულსი მაინტერესებს რამდენი გაქვთ? წნევა და პულსი საინტერესოა. ხომ არ გეშინიათ ექიმის? არა, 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 რა ხდება ექიმო მითხარი? არ დამიმალო არაფერი. არ დამიმალო არაფერი. რას ეძებ ექიმ? რაკეტას ვეძებ. რაკეტას. რა რაკეტას? კოსმონავტის წნევა გაქვთ, კოსმონავტის. აბა? კაი ექიმო, რას ლაპარაკობ? საღადაო ცალია კაცო, ოკტები თქვა. ვაი და ვაი ნაღველი იქნება ეს? ნაღველი, კი. რა იქნება ექიმო, ნაღველი აქეთ მხარეს რა უნდა ნაღველს კაცო? მაშინ მე ნაწლავი 100% არის. დედა გადამრევს ეს კაცი. კი. რა ნაწლავი რანაირად იქნება? შარშან მე და ჩემმა ცოლმა ამოვიჭერით მრვანაწლავი ორივემ ერთად. არა, წელს კიდევ უნდა წევიყვანო მრვანაწლავის ამოსაჭირად რა. ვინ კაცო? ასეთი რამე მე არ გამიგია ადამიანს ორი მრვანაწლავი ქონდეს. რასა რომ ვლაპარაკობ? ხო, მაგრამ ორი ცოლი ხო შეიძლება რო ყავდეს შარშან სხვა მყავდა, წელს სხვა მყავს და უნდა წევიყვანო ამოვაჭრა ის ხო აი მე ექიმო მე მგონია რომ ან კენჭის გავლა მაქვს, ან ნაღველია, ან თირკმელია რა. მოდი რა ვქნათ იცი? სანამ დავადგენთ ახლა ჩვენ კენჭია თუ ნაღველი, მანამდე მე გამაყუჩებელს გაგიკეთებ. რას მიკეთებ, ექიმო, რას მიკეთებ, რომ იცოდე? აი, აი, რა მაგ გამაყუჩებდები? რას მიკეთებ, რას? პენიცილინს გაგიკეთებ. პენიცილინს და გაგიყუჩებს ყველაფერს. კეტა ბიჭო, გაძამრე ეს კაცი. პენიცილინი არის ანტიბიოტიკი, კაცო. გამაყუჩებაში თუ მიკეთებ, ან ანალგინი უნდა გამიკეთო, ან ბარალგინი, ან ტორადოლი. გაგახარა ღმერთმა. ვიცოდი რაღაც, კი. და ბიჭო, მაგრამ რა არის ექიმო, იცი? წნევა თუ არ მქონდა, მე წნევა ხო კაი მქონდა. ხო. ესე იგი წნევა თუ არა მაქვს, თირკმელი და ნაღველი გამორიცხულია, გაიგე? რაღაცა სხვა რამეში არის საქმე. მეც მასე ვფიქრობ ისე რომ მოგაკვირდები, კი. ნამდვილად მასე იქნება. ხო, მაგრამ მედიკამენტური ჩარევა ხო მაინც არის საჭირო? ის მედიკამენტური რა არის ჩარევა, მე ამიხსენიეთ თუ კაცი ხარ? შენ რომ მისმინე ერთი რა მაინტერესებს. ექიმი ხარ თუ მარქშეიდერი ხარ, კაცო, რომ ამადექი აქ? მარქშეიდერი რა არის კაცო? კაფსულებია თუ ამპულები? ტეტა ბიჭო, გადამრევს ეს კაცი. მერთო შემდეგ ელოცა სამართალი. ერთხელ კვდები ცხოვრებაში და რაღა ჰიპოკრატეს ხელში ვკრავ, მიგო მომიგზავნე ეს. ჰიპოკრატე არ ვარ მე კაცო. მე ძუკუ ვარ, შვენია ძუკუ. შენ ერთი გავიცემ ყველაფერს. ხო. ექიმობის გაგნებაში არა ხარ და რატო დაიწყე ექიმად სასწრაფოში მუშაობა? ექიმი არ ვარ მე. მაგრამ ქუთაისი ვიცი ზეპირად კაცო. ადვილად ვაგინებ ყველა უბანს და ქუჩას, აბა. მაგიტომ დამნიშნეს მე ექიმად. კი. შენ გერაცვალე, კაი, შენ გერაცვალე, პატივცემულო ექიმო. ხო. გამოვიწერე რა იქნება წამლები და მიხედე შენ საქმეს იქნება ჩემზე მეტად უჭირს ვინმეს და შენი პროფესიონალური ჩარევა აუცილებელია და იქნება იხსნა სიცოცხლე. რა გამოგიწერო ახლა მე შენ, ა? რა გამოგიწერო? მათხოვე ექიმ, აგერ რა იქნება მომეცი აგერ ეს მათხოვე ეს მათხოვე აგერ. ა? რა გვინდა ახლა ეს რო დავლიო დილას უზმოზე და ესენი ჭამის მერე რო დავლიო, მე მგონი არ იქნება ურიგო. ეს უზმოზე ხო? ხო. და ჭამის შემდეგ ეს ორი? ხო. ნახევარი საათის შემდეგ ალბათ, ხო? ხო, ნუ დაახლოებით 15 ნუ დაახლოებით. ა კაცი. მე სანამ პაციენტები ვიმრავლოს მე ღმერთო. შენ რას გეტყვი იცი? ალბათ ხარ მაინც ხო იცი და გამოგადგება ეს. აი გამოფინე. გაჩემ ექიმ რა როგორ გეკადრება ექიმო? უარი რას ლაპარაკ? როგორ გეკადრება ჩემს იმეში? ეუ დედა ბიჭო რა ხარ არის გადამოწერ ამას ქეს. კაი ექიმო რა საჭირო იყო ახლა ის რა ქვია როგორ გეკადრება თქვენ? როგორ გეკადრებათ? ექიმი ვარ მე და ვიცი რასაც ვაკეთებ. შო, ხელი რო ვაწერე. ეს თუ წავიდი. კაი. ალო. გამოძახებაზე ვარ კი? მერე გამოძახები და გამოძახებაზე წავიდა კაცო? დაღლილი ვარ მე ნამეტანი. კი? კაი. ნუ კამათობთ ეხლა წავალ, ვის ამართი მითხარით? არ მესმის. ჩალაძის? რა ნომერია ჩალაძის? 43? კარგი. პაციენტს აჭის, პაციენტს. ფრჩხილების ჩაბრუნება აქ კაცო? რას ლაპარაკობ? წავალ ეხლავე, კი ბატონი, კი ბატონი. უნდა წავიდე ახლა. კაი ბატონო ძუკო, მაშინ მე გავიქცევი მე მაშინ. მიდი მიხედე. ჩანთა არ დაგრჩეს, ჩანთა. ჩანთა, ხო, ჩანთა და ის რა ქვია, ჩალაძის რომელიო? ჩალაძის 43. 43. კაი, გენაცვალე. აბა შენ იცი, შენი იმედი მაქვს, შენი იმედი მაქვს. კი ბატონო. შენ გაიხადე, კაი კაცი. გავისვენე მე კაცო ცოტა საგ წამოვიძინებ პატარას..